მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამინა უჩიძე ვარ. დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ვეტერანების მიერ იმ შენობის თვითნებურად დაკავების ფაქტზე ვისაუბრებთ, რომელშიც საჯარო მოხალათა გადამზადების ცენტრი უნდა გაიხსნას. ეს ყოფილი სკოლის შენობაა და ამჟამად მერიის ბალანსია, თუმცა უზურპირების წესით ეს შენობა სამცხე-ჯავახეთის რეგიონული განვითარების სააგენტოს გადაეცა. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები სწორედ აღნიშნობის სააგენტოს და ასევე ვეტერანების წარმომადგენლები არიან. ჩვენთან ერთად სტუდიაში იმყოფებიან აიპო სამცხე-ჯავახეთის რეგიონული განვითარების სააგენტოს თავმჯდომარის ნანა ზუბაშვილის ადვოკატი და წარმომადგენელი ეკა აბაშიძე და ასევე ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახური სამცხე-ჯავახეთის სამართველოს უფროსი დავით ფეიქრიშვილი. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. საქმე რომელზეც ჩვენ უნდა ვისაუბროთ, უკვე სასამართლომდე მივიდა. თქვენ ხართ საჩივრის ავტორი, თქვენ შეადგინეთ ეს საჩივარი ქალბატონო ეკა, თქვენით რომ დავიწყოთ, რა არის თქვენი სასარჩელო მოთხოვნა? ფაქტორი სასარჩელო მოთხოვნა არის უძრავი ქონების გამონთავისუფლება მათი გამოსახლების გზით, რომლებიც არიან შეჭრილები აღნიშნულ უძრავ ქონებაში და კონკრეტული პირები გვყავს მითითებული ფაქტიურად ჩვენთვის მოწოდებული ინფორმაციით, თუ ვინ არიან ისინი შესრულები და მათ გამოსახლებას ვითხოვთ. მნიშვნელოვანი ის არის, რომ ფაქტიურად ეს უძრავი ქონებაში შეჭრილი პირების გარკვეულ პირებს უძრავი ქონება საკუთრების უფლებით გააჩნიათ საჯარო რეესტრში. ეხლა მე დღეს გვარის დასახელების გან თავ შევიკავებ იმ პირებს, რომელსაც გააჩნია და რამოდენიმე პიროვნებამ თავის საკუთრებაში რეგისტრირებულ უძრავ ქონებაზე განაცხადია გაკეთებული, რომ გაყიდოს თავის საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება. საჯარო რეესტრიდან ამონაწერს ეყრდნობით თქვენ როცა ამას აცხადებთ? კი, ინფორმაცია გადამოწმებული მაქვს და ძალიან კარგად ვიცი ეს პირები ვინც არიან და ხო მათ გააჩნიათ უძრავი ქონებები. აქედან არის დაახლოებით 4 პიროვნება, დანარჩენზე ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მათზე ინფორმაცია საჯარო რეესტრში არ არის და შეიძლება ბაქონდეთ, მაგრამ რეგისტრირებული არ იყოს და ამიტომ ნამდვილად არ შემიძლია დავადასტურო, რომ დანარჩენ სხვა პირებს გააჩნიათ თუ არა უძრავი ქონება საკუთრებაში, ხოლო 4 პიროვნებასთან მიმართებაში ნამდვილად შემიძლია, რომ მათ გააჩნიათ რეგისტრირებული უძრავი ქონება საჯარო რეესტრში. სამხრეთის კარიბჭე ამ თემაზე დიდი ხანია მუშაობს და ჩვენ ეს განცხადება თქვენის მხრიდან მანამდე გვაქვს მოსმენილი. მე ამის შესახებ ვესაუბრი აქ მაცხოვრებლებს, ვინც არიან მოკლედ ამ შენობაში შეჭრილები და ისინი აცხადებენ, რომ ეს სიმართლეს არ შეესაბამება, არ შეეფერება. რას უპასუხებთ თქვენ? ამაზე ყველაზე მარტივი მეთოდი არსებობს საჯარო რეესტრში. ინფორმაცია არის საჯარო და არავინეთ დამალული არ არის, შეგიძლიათ მიმართოთ ნებისმიერ საჯარო იუსტიციის სახლში, მოითხოვოთ განაცხადით საფუძველზე იმ პირების პირადობის მოწმობის საფუძველზე, რომლებიც არიან შესრულები და მოგაწოდებენ ამონაწერებს საჯარო რეესტრის და საკუთრების. მოგიბრუნდებით ჩვენი სასარჩელო მოთხოვნას ანაკაშები, ბატონო დავით, აქვთ მართლა ამ ადამიანებს კერძო საკუთრება, ბინები, თუ ისინი რეალურად მართლაც რჩებოდნენ ღია ცის ქვეშ? გამარჯობათ, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ რადიო მსმენელებს. მე ცოტა ისეთ არაორდინალურ ამპლუაში ვარ ახლა. არა ვარ მიჩვეული ახლა რადიოში და ტელევიზორში გამოსვლას, მაგრამ ნუ ვისაუბროთ, რახან თქვენ გადაწყვეტეთ რომ მოგეწვიათ ჩვენთან, ვისაუბროთ. კონკრეტულ კითხვაზე გიპასუხოთ, რა თქმა უნდა არ აქვთ ამათ. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემი ინფორმაციით არ აქვთ. ახლა მე მაგას რაც მითხრეს, მე არ მიძებნია ფაქტიურად საჯარო რეესტრში ეს ინფორმაციები. მე დავეყრდნენ იმათ ნათქვამს, რომ არ აქვთ. ქალბატონი ეკაც ალბათ სასამართლოში წარმოადგენს საჯარო რეესტრიდან ამონაწერებს, ხო? და დავწუნდებით ახლა ვისაც აქვს, ვისაც არ აქვს, არ აქვს. ახლა მე მაგას თავს ვერ დავდებ. ეს ცოტა ისეთ თემა, მაგ თემაზე შეიძლება დავბრუნდეთ, შეიძლება არ დავბრუნდეთ. ახლა თუ აქვთ, აქვთ, არ აქვთ, არ აქვთ, ამ თემაზე არ არის საუბარი. მასაცხოვრობდნენ მანამდე ეს ადამიანები, ბატონო დავით, 9 ოჯახი ერთად? 8 ოჯახი არის. 8 ოჯახი, 9 ვიცოდით აქამდე. არა, ხო შეცდომით იყო, მე ჩავიცოდი. ანუ 8 ოჯახია საუბარი, კი ბატონო, დავაზუსტოთ, ეს 8 ოჯახი. ნამდვილად 8 ოჯახია. 26 სექტემბერს. რასორი ინფორმაცია მომაწოდეთ? კი ბატონო, 8 ოჯახი 26 სექტემბერს აი ასე ერთდროულად შეიჭრა ამ შენობაში. სად იყვნენ აქამდე ეს ადამიანები განთავსებული? ყოველას ერთდროულად ერთსა და იმავე პერიოდში როგორ შეექმნა რაღაცა საცხოვრებლის პრობლემა? მე გეტყვით, არა, ჰქონდათ პრობლემები, ერთბაშად არ შექმნიათ პრობლემები, ჰქონდათ დიდი ხნის განმავლობაში. ერთი არის შეკადებული დაუშვა ციდებთან. Ну, არა, ახლა ოჯახში სიდერთან ცხოვრობ, ახლა რა წარმოიდგინეთ როგორია? Ну, არა აქვს კაცმა რომელსაც 20 წელი იმსახურა ჯარში, რომელსაც ეკუთვნოდა სახელმწიფოსგან ჯარი დაამთავრა, პენსიაში გავიდა და რომელსაც ეკუთვნოდა ჯარიდან შესაბამის ფართი, მაგრამ არ მისცეს. კაცმა ეძება, იდავა განსაკუთრებით ნაციონალების დროს მოსთა, იდავა თავდაცვის მინისტრებთან, იმასთან, არაფერი სასამართლოები ქონდა, ვერაფრით ვერ იმას. პასუხი იყო ასეთი: შენ უკვე ჯარიდან წახვედი და ვეღარ დაგაკმაყოფილებ, რაღაც ამ სტილში.
კარგი, ეს ერთი, მეორე ადამიანზე ავიღე, ხმე, რაც შემიძლია ისეთი ფორმატია, რომ ნახევარ საათი ჩვენ ვერ ჩავეტევით, ახლა მე რომ ძირფესვიანად მოვყვა ყველაფერი. ძირითადი სირთულის შესახებ რომ გითხრათ, მთავარი კითხვა ჩნდება იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ამდენ ოჯახს ერთად ერთდროულად როგორ შეექმნა პრობლემა? ან ცხადებდნენ აქამდე ეს ადამიანები? ეს ადამიანები ერთმანეთს იცნობდნენ, როგორც აღმოჩნდა მერე. მე არც ერთს არ ვიცნობდი, არც ერთთან შეხება არ მქონდა, გარდა ერთ-ერთის, ჩემი თანამშრომელი იყო ეს. დანარჩენთან წარმოდგენაც არ მქონდა იმათი არსებობის საერთ ქვეყანაზე რა. გამიგეთ, აი რა ოჯახზე, რომელზეც გესაუბრებ. ერთი იყო ჩემი თანამშრომელი, რომელზეც მოგიყევით მე, რომელსაც ფაქტიურად ეკუთვნოდა სახელმწიფოსგან, კანონიერად ეკუთვნოდა, მაგრამ ნუ არ მეცი არავინ და ხო თავი თვითონ რაღაც სამართალი ნახა, და ეს იმის კაცობაზე იყოს, მე მაგას ამ შემთხვევაში ვერაფერს ვერ დავიწყე მაგას საუბარს. და შეეხება დანარჩენს რა. მეცია მაგ წამოღებული ყველასი გესმით და კატალიზატორის როლი ითამაშა ამ შემთხვევაში, რომ ერთ-ერთი მათგანი ერთმანეთს იცნობდნენ, ძალიან გაჭირვებულები ვეღარ იხდიდნენ, ძირითადად ქირი ცხოვრობდა სულ რა. ერთ-ერთი გამოაგდეს სახლიდან, გამოაგდეს ისეთნაირად, ჯერ მაგის დასაზუსტებელი მაქვს, მასთანაც მივაკითხავ ალბათ თავის დროზე, გამოაგდეს სახლიდან ისე, რომ ავეჯიც კი წაართვეს, გამიგეთ, იმიტომ რომ ფული ქონდა გადასახდელი რამდენიმე თვის და 1700 ლარს დაუშვათ ავეჯი წაართვეს და რაღაც 500-600 ლარი ქონდა გადასახდელი. დარჩენა ფაქტიურად ქუჩაში ბავშვებთან ერთად, გამიგეთ, არც ერთი ოჯახი დარჩა ქუჩაში. ერთი ოჯახი და ამან ითამაშა კატალიზატორის როლი, წასასვლელი აღარ ქონდა, ერთმანეთს იცნობდნენ. მეორე უკვე ემზადებოდა იგივე სიტუაციაში, იმასაც მალე გამოაგდებდნენ, რომელსაც აი მე როგორი კატეგორია. ერთდროულად გადაწყვიტეს, რომ ხო, ერთმანეთთან ალბათ რაღაც კავშირი ქონდა. მე საქმის კურსში ვიყავი დაახლოებით 5 თვის უკან, როგორ არანაირი სკოლა ინტერნატზე აქ საუბარი არ იყო. უნდათ სხვაგან, უბრალოდ მე მთხოვდნენ, რომ რამენერად დაბეკავშირებინა ეს ხალხი. კი ბატონო, აი რა სიტყვა მანამდე ეს ადამიანები ამ თემას კიდევ მიუბრუნდებით, ქალბატონო? არა, თუ მეკითხებით მაშინ ბოლომდე ეს რატომ მოუვიდათ აზრად, მე გიყვებით ამას, რატომ მოუვიდათ აზრად ეს ერთად მეთქი. ანუ ამათ ქონდათ ერთმანეთთან შეხვედრები, უყვნენ უბინაო, იყვნენ გაჭირებულები, იყვნენ აქედან 4 არის სოციალურად დაუცველი, გამიგეთ. ხო, 2 არის ჯიმი. აქედან 4 სოციალურად დაუცველი, აქედან კიდე 2 არის ჯიმი ავატყო. ერთ ცეცხლსოლი არაღით არის დაჭრილი, მეორეს კანტუზია აქვს ადატანელი, გამიგეთ. ახლა სასამართლო იქნება, მე წარვადგენთ ყველგან. თუ საჭიროდ ჩათვლის მოსამართლე ან ვინმე თუ ჩათვლის საჭიროდ. მესამე არის ხო გეუბნებით, სტენტირებ გულის სტენტი აქვს ჩაყენებული კორონავირუსის წარღვებში, გამიგეთა. იმ დღეს ასრაფო იყო, ძალიან ძიმეთ იყო კიდე ხოლმე. ასეთ სიტუაციაში ადამიანებს აღარც ნერვები აქვთ, აღარაფერი აღარ აქვთ, ხალხმა იომა იბრძოლა გესმით. და აღარ აქვთ ამ თემებზე მე აუცილებლად დავბრუნდები კიდევ. ერთი კითხვა მაქვს, აქვე მაქვს მეკითხვა, რომ ახლა ხან ცოტა გვაქვს დრო, ქალბატონ ეკასთან. მე რატო, ჩემზე რატოა საჩელი შეტანილი, რომ ვიცოდე, რომ ახლა უნდა გავცე პასუხი. კი ბატონო, რომ ვუპასუხოთ, ბატონ დავითს, აი კონკრეტულად ბატონი დავითი, როგორც მოპასუხი რა არის საქმეები? და ბატონი დავითი, როგორც მოპასუხი არ არის, მაგრამ როგორც ფაქტიურად ჩემი მარწმუნებლის მიერ ინფორმაციიდან გამომდინარე და მე ვიცი, რომ ყოველთვის კლიენტის ინტერესებიდან გამომდინარე და ამოსავალია, ფაქტიურად ყველა ის პიროვნება გამოდის, რომ არის ვეტერანები, რომელსაც ურთიერთობა ჰქონდათ ბატონ დათო ფეიქრიშვილთან და მე ეხა თავშევი კავ ალბათ სასამართლოში წარმოვადგენ იმ მტკიცებულებას ბატონი დავითის მიმართებაში შენობაში არსებულ დგომ შესრულის მონაწილეობასთან დაკავშირებით ალბათ და ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ბატონი დავითიც მონაწილეა ამ უკანონობის ამასულის ხმობთ რომ ჩემი მარწმუნებლის მიერ ინფორმაციულად და ფოტომასალებითაც დადგინდება ამასთან დაკავშირებით რომ ბატონი დავითი ნუ მონაწილეობას ღებულობდა თუ არ ღებულობდა ეს დანარჩენი სასამართლოს გადასაწყვეტი იქნება და დადგინდება იქ რომ მონაწილეობა ხო ესე იგი რა მე დავიკავე ბინა მაგის თქმულიდან თუ დაკავება არ მითქვია ბატონო დავით ეხლა ჩვენ პოლიტიკაში მონაწილეობა ყოველ შემთხვევაში თქვენ მათ გვერდით იყავით და თქვენ ყველა იმ პიროვნებას რომელსაც იცნობთ კავშირი გაგდათ თქვენ ასევე აღნიშნეთ რომ ესენი არიან ვეტერანები რომლებიც იბრძოდნენ საქართველოს ტერიტორიაზე ერთი წუთი თუ შეიძლება თქვენ როცა საუბრობთ მე ბოლომდე გისმენთ მომენტი საშუალება დავამთავრო და ფაქტიურად ისინი თქვენ აზრს და პოზიციას ალბათ ნამდვილად გაიზიარებდნენ და ალბათ თქვენივე თანადგომა იყო ის რომ ისინი იქ დარჩნენ და არ გამოვიდნენ დღემდე იყო ნამდვილად ეს თქვენი თანადგომით გაკეთებული შეჭრა თვითნებურად შენობის დაკავება ჩვენი ხანადგომით რამდენად იყო ამას აცხადებს ქალბატონი ეკა. ქალბატონი ეკა აცხადებს თავისი მარწმუნებლის გადმოცემით, ხო? აბ ქალბატონი ეკა იქ არესრებოდა ამას, არც ქალბატონი ნანა არესრებოდა. მოდი ერთ რამაზე შევხვდი. ხო, პირველად მე და ქალბატონი ეკა კოლეგები ვარ, ძველი პროფესორი. ახლა ურთიერთობით და ერთ თანამშრომლები, გამიგეთ და ანუ მოდი აქედან თუ ჩვენ შორის რამე საუბარი წავა.
თქვენ ხართ ჩვეულებრივი ადვოკატი ამ შემთხვევაში და იცავთ ინტერესებს. რა თქმა უნდა. ანუ თქვენ პიროვნულად არ მიიღებთ. ჩემი ყველა ნათქვამი ეხება ქალბატონ ნანას ამ შემთხვევაში. მე პიროვნულად არც არავის აღარ. ანუ ყველა ნათქვამი ჩათვალეთ, ნახეთ თქვენ ახართ მარწმუნე, მე თქვენ რასაც გეტყვით ეხება ქალბატონ ნანას ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, არანაირ მე ყვებოდი წეგან ამ ყველაფერს, უბრალოდ თქვენ არ დამამთავრებინეთ. მე უგზალობდი ამათ უკანონო ჩეჭრას არმე. ეს ნამდვილად ფაქტია. მთელი ხუთი თვის განმავლობაში მეუთხარი კანონიერი გზები არსებობს ამისთვის. მიწერეთ იგივე ჩვენი სამსახურისა და დირექტორის სახელზე დაწერეთ. ქალაქის მერს მიმართეთ, არის ინსტანციები და დაელოდეთ პასუხს. იქნება გაკმაყოფილების ეს ხალხი, ვიცი რომ ძალიან გაჭირებული იყო ეს ხალხი, გამიგეთ. ნუ ერთხელაც გავიდა რაღაც პერიოდი, ამათ მიუწერიათ ყველგან, როგორც მე გავიგე მე. მეუწერია ყველგან ეს ყველა, შეიკრიბნენ ერთად, მოულაპარაკეთ. თან ეს კატალიზატორის როლი ითამაშა მეთქი იმ ხალხის გამოყრამ ქუჩაში, რომელიც დარჩენა არსა წასასვლელ რეალურად. აქეთ ოჯახზე იყო საუბარი, რომელსაც შემდგომ თქვენ როგორც თქვენ ხსით, ხვებიც გვერდში დაუდგნენ. როგორც თქვენ ახსენით. მე უბრალოდ შემოწყობინეს, რომ ასეთი ამბავი მოხდა. მე ხო მე წაგიკითხავ თაგებს, თუ გნებათ მე ქალბატონ ეკასას დაუტოვებ. ჩვენი სამსახურის დებილობა და უშუალოდ ჩვენ ფუნქცია მოვალეობებს. რა არის თქვენი ფუნქცია მოვალეობა და ამ შემთხვევაში, ამ კონკრეტულ ფაქტთან მიმართებაში რაში გამოიხატება, რომ აგვიხსნათ? იმიტომ რომ მეორე მხარეს, ანუ ორ მოკლედ ორ პუნქტს წავიკითხავ თაქენან. კი ბატონო, მოკლედ რომ დანო. კი ბატონო, მთელი ის რა დაგითხო თაქენან წავიკითხავ ორს მარტო, ხო? მე თუ ინტერესებს ხალხოთენებს დავუტოვე. მე ცოტა მაქს თქვენ ფუნქციებთან. არა. კი ბატონო, მოგახსენეთ, კი ბატონო, მოგახსენეთ, გისმენთ. ესე იგი, სამსახურის ტერიტორიული ერთეულის სამართლოს უფროსის ფუნქციები, ანუ ჩემი ამ შემთხვევაში. ტერიტორიული ორგანოსათვის განსაზღვრული უკაცრავად სათავისაო, რომ იჭის ეთქვა. ტერიტორიული ორგანოსათვის განსაზღვრულ ტერიტორიაზე ვეტერანთა ერთიანი სახელმწიფო პოლიტიკის განხორციელების უზრუნველყოფა, ვეტერანებისა და მათი ოჯახების სოციალური, ეკონომიკური და სამართლებრივი დაცვის პროგრამების ადგილზე შემუშავება და განხორციელების უზრუნველყოფა. და კიდე ერთ პუნქტს აკითხოთ აქედან. ვეტერანების უფლებებისა და კანონიერი ინტერესების შელახვა, გამოწვევის მიზეზების შესწავლა და მათი აღმოფხვრისთვის შესაბამის ზომების მიღება. შესაბამის ტერიტორიაზე ომისა და სამხედრო ძალების ვეტერანების, ომში დაღუპულთა ოჯახის წევრების სოციალურ საყოფა ცხოვრება და სამედიცინო მომსახურების პერიოდულად შესწავლა და სისტემური ზრუნვა მათ გასაუმჯობესებლად. კი ბატონო, თქვენ სამართლებრივი დაცვა ახსენეთ და რამდენად არის ეს ფაქტი სამართლებრივი? რამდენად არის სამართლიანი? სამართლებრივი სუსვათ ხაზ და მე ისიც ვახსენე, რომ საყოფა ცხოვრების პირობების მუდმივი გაუმჯობესებაზე უნდა ვიფიქრო მე. კი ბატონო, გასაგებია, თუმცა საყოფა ცხოვრების პირობების მუდმივი გაუმჯობესება შეიძლება რაიმე კონკრეტულ ფაქტთან კავშირში. კარგად თამონ, ამ შემთხვევაში საცხოვრებლის გაუმჯობესებაზე აბსაურობ. ამ შემთხვევაში საუბრობ ადამიანს, რომელიც ბავშვებთან ერთად დარჩა ქუჩაში. იქ გაუმჯობესებაზე არ არის. აქ საუბარი როცა იწყება საერთოდ ამაზე, მოდით ვისაუბროთ იმაზე. მე და ქალბატონი ეკა ისევ საუბრობ, თითქოს სხვადასხვა ქვეყნის შვილები ვიყოთ. მე უნდა ვიზრუნო იმაზე და ქალბატონი ეკა უნდა იყოს იმ წინააღმდეგ. მოდით ასე ვისაუბროთ. ამ ყველაფერზე ვისაუბროთ ასე. პირველი კონსტიტუციაში პრეროგატივა ის კი არ არის, პირველი პრიორიტეტი რაც არის. რომ დაუშვათ ადამიანის კერძო საკუთრება, რა თქმა უნდა, ესაც ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტია. მაგრამ ამ შემთხვევაში პირველი არის ადამიანის სიცოცხლის უფლება, რომელიც ხელშეუხებელია. ადამიანი რჩება ბავშვებთან ერთად ქუჩაში. მე ვარდებული ვარ, რომ ბაკი არა ვარ, კანონი იცავს ფათაშორის ამას და იცავს კანონი თვითონ კონსტიტუცია. კონსტიტუციის შემდეგ ყველა კანონი ბათილია, რომელიც უნდა დაიცვას ყველა აბსოლუტურად. თქვენ რაში ხართ ვალდებული? გასაგებია, რომ თქვენ დაიცავთ ვეტერანების უფლებებს, უნდა სამართლებრივი დაცვა უნდა მოხდეს. მაგრამ მე არა ვარ ქალბატონო ვალდებული, ვალდებულია ქალბატონი ეკაც, ქალბატონი ნანას, რომ ის სიცოცხლე დაიცვას. თავიდან საუბარი ჩვენ მე კიდე გეუბნებით. მე და ქალბატონი ნანა შევხვდით სუპირველად, არანაირ ამას საუბარი არ ყოფილა. მე ვთხოვე, არა შენი ბინის თუ რა, ჯერ ერთი რა მაგის ბინა, მაგრამ არა შენი ბინის დასაკუთრებას და შენი ტერიტორიის დასაკუთრებას არაპირებს. მე მერიასთანაც, სამხარეო ადმინისტრაციასთანაც შევათანხმებ, მოიფიქროთ ერთად, დავსვლეთ, მოიფიქროთ ამ ხალხს რამენად. ეს შეჭრის შემდეგ იყო ასე საუბარი. შეჭრის შემდეგ, რა თქმა უნდა, ანანდა ვერც არ ვიცოდი რა უნდა მეკითხო. ეს ფაქტი თვითონ ბატონო დავით, აი თუ შეიძლება რომ მიპასუხოთ. მესმის რასაც გულისხმობთ, თქვენი ვალია უშუალოდ სამსახურებრივადაც, რომ თქვენ იცავდეთ ვეტერანების უფლებას. გასაგებია, მაგრამ თქვენ ფიქრობთ თუ არა რომ ეს არის უკანონობა, იმიტომ რომ თვითნებურად დაიკავეს ვეტერანები? მე გავიგე გენაცვალეთ, კანონებიც კარგად ვიცი და ყველა დაიკავეს უკანონო, წასასვლელი არსა კონდა, გამიგეთ? კი ბატონო, ქალბატონი ეკა წასასვლელი არ სადაგვთ ამ ადამიანებს, ბატონი დავითი აცხადებს. და სიცოცხლის უფლება სადღაც უნდა დახურული იყო, დაკეტილი იყო და შევიდა. არც შეჭრილა, არც მოუპარე, გაძარცვული, გაუბედური ქონება შევიდა და უშუქოდა იმას ძიება და იყინება. ოღონდ
ისე ფიზიკურად განადგურდებოდა, ამაზე აქ საუბარი. კი ბატონო, დამთებაზე მე ვისაუბრებ მე. სურათი საკმაოდ ძიმია, იმიტომ რომ აქ 8 ოჯახი ცხოვრობს, 8 ოჯახიდან 4 არის სოციალურად დაუცველი და მათ ამ შენობაში და ამ შენობაში მართლაც არ არის საყოფაცხოვრებო პირობები, თუმცა თქვენ ითხოვთ დაუყოვნებლივ გამოსახლებას. რამდენად სამართლიანია ის, რომ ეს ადამიანები იკავებენ ამ შენობას ამ დრომდე და მოკლედ აცხადებენ, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს ისინი თავშესაფრით მაინც მინიმუმ პირველ ეტაპზე. მე მოგახსენებთ ახლა ჩემ პოზიციას, მე მოვისმინე და ბატონი დავითის პოზიცია და მე ადამიანურადაც ვისმის. მაგრამ მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ცალკე წაიკითხა თავისი უფლება მოვალეობები და ამ უფლება მოვალეობებიდან თუნდაც ერთი მტკიცებულება მაჩვენონ ფაქტიურად, რომ ამ ხნის განმავლობაში ბატონი დავითმა ყველა ამ პიროვნებებისა და ოჯახის მიმართებაში მოპოვებული მასალა წარუდგინა. გინდაც ქალაქის მერიას თვითმმართველობას ერთი წუთი უკაცრავად ბატონო დავით. მე თვითონ ჩამებარები და ესო წარუდგინე. ბატონო დავით, თუ შეიძლება. უმეცით საშუალება. მე საუბარიც ქონდა გუბერნატორთანაც და მერთანაც და ქალბატონ ნანასთანაც. ჩვენ ახლა პოლიმიკის რეჟიმში არა ვარ და თვითონ შეიძლება თქვენ როცა საუბრობთ. აი, ერთი დამამტკიცებელი და გეუბნებით, მე წარუდგინე. ერთი წუთი თუ დამამთავრებინებთ, ჯერ ეს არის ელემენტა. პასუხეთ რა. მე კითხვა არ დამისვია ბატონო. მე ვარ გეუბნებით. მე ვავწერებ ინფორმაციას, რაც შეკითხვა მომცეს და ძალიან აქვს ხო დამამთავრებიეთ პოზიციას და დაასრულეთ თუ შეიძლება. და ბატონ დავითს მიეცემა. მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ფაქტიურად თუ კი ასეთიც არსებობდა და გაუმჯობესებაზე ლაპარაკობდა, მაშინ სულ მცირე მენიაში უნდა ყოფილიყო თუნდაც ელემენტარულად რაღაცა თანხობრივი დახმარების თვალსაზრისითაც თუნდაც. აი ახსენე, მე ხა არ ვიცი კონკრეტულად რომელ ოჯახზე არის საუბარი, რომელიც ოჯახიდან გამოაგდეს იქ რაღაც ავეჯი დაიტოვეს და საშუალება არ ქონდა და ბავშვების გადასარჩენად. ეს ძალიან მძიმეა ნამდვილად გეთანხმებით, უმძიმესი მდგომარეობა, მაგრამ რამდენადაც ვიცი ქალაქს გარდა ამისა გააჩნია კონკრეტულად მაინც და მაინც ეს სამცხე-ჯავახეთის რეგიონალური განვითარების ცენტრის გარდა არსებობს სხვა ტერიტორიები და საშუალებები, სადაც შეიძლებოდა დავუშვათ კონკრეტულად იმ შენობაში არ ყოფილიყო და სხვა შენობა მოეთხოვა და მოეხდინა შესვლა ან შესახლება. ესეც უკანონობაა, იმიტომ რომ როდესაც სხვის საკუთრებაში შედიხარ და ეს ჯერ ეს ერთი სახელმწიფო საკუთრებაშია, ახალციხის მუნიციპალიტეტის აკრევე საკუთრებაშია, მით უმეტეს მიზანმიმართულად მოხდა ამ ქონების გადმოცემა ახალციხეზე, მე მიკავია ბრძანება და წარმოდგენილი მაქვს ამასთან დაკავშირებით, რომ სახელმწიფო საკუთრებაში არსებული უძრავი ქონება ახალციხის მუნიციპალიტეტის აკრებულებაში დამატებითი ქონების სახით გადაცემა მოხდა მიზანმიმართულად. ერთი რომ ეს იყო ახალციხის მერიის წერილისა და სამცხე-ჯავახეთის რწმუნებულის მოთხოვნის საფუძველზე და განათლების სადა მეცნიერების სამინისტროს მიერ მოთხოვნილი, რომ აქ სპეციალურად გადამზადების საჯარო მოხელეთა გადამზადების ცენტრი უნდა გაიხსნას. კი. ეს და ეს ქონება, უძრავი ქონება არის გადაცემული იმასთან დაკავშირებით, უზურპრუქტის ხელშეკრულებით, რაზეც დადებულია ხელშეკრულება და მასზე ვალდებულება აქვს აღებული. გარდა მაგისა, ფაქტიურად იქ ჩასატარებელი იყო სარემონტო სამუშაოები იმისთვის, რომ შესაბამისი მდგომარეობაში მოეყვანათ გადამზადების ცენტრი, რომ შესაბამისობაში ყოფილიყო და გააგრძელებიათ მუშაობა. ხოლო ეხლა იმასთან დაკავშირებით, რომ მასალები ძალიან ძიმია სიცოცხლისათვის გადარჩენასთან დაკავშირებით, ძალიან ძიმია, როცა მართლა გარეთ არიან ბავშვები, ოჯახები ძალიან ძიმეთ არიან, მაგრამ საინტერესოა მაშინ კონკრეტულად ეხლა დადგა მათი მდგომარეობა. ესენი ისედაც უბინაოდ არიან, ხო? მაშინ თუნდაც ამ ხნის განმავლობაში წეხან გაჟღერებული იყო წინა პოლიტიკური და ხელისუფლებაზე, რომ იმ დროს თავები ქონდა და ვერ მიაღწიეს ამათმა, ფაქტიურად გამოდის, რომ მათ სამართლებრივად იდავეს და სამართლებრივად ვერ დაასაბუთეს, რომ მათ ეკუთვნოდათ უძრავი ქონება, ხო? რამდენიცაც მე გავიგე, შეიძლება არასწორად გავიგე აქ გაჟღერებული ინფორმაცია, ხო? ამ შემთხვევაში მათ დამატებითი სახით თუნდაც იმ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, როგორც აქ გაჟღერებული იქნა, დამატებითი მიმართვა უნდა ყოფილიყო მთლიანად, აღწერა უნდა იყო სამცხე-ჯავახეთში ყველაზე მეტად ვის უჭირდა, ვისი სიცოცხლე დგას საფრთხეში და იმის მიწოდების საფუძველზე დაუყოვნებლივ უნდა მოეხდინათ რეაგირება თვითონ ხელმძღვანელობასაც და ხელმძღვანელობაში გულისხმობთ ქალაქის თვითმმართველობას, თვითმმართველობასაც და ასედაც თუ ისინი არიან, მე არ ვიცი ახლა შეგეცადეთ რომ თუ ეს ადამიანები ფიქრობთ რომ არიან ვეტერანები, დახევარსაც ჩავეტევთ ვისამალი ამას სასამართლოზე გავარკვევთ.
ჩვენ მე დავიბარეთ იმისთვის რომ აუცილებლად მოგეცემათ საშუალება რომ ახსნათ. ანუ თქვენ გულისხმობთ იმას რომ თუ ეს ადამიანები არიან თუ ეს ადამიანები არიან ვეტერანები და მათ სახელმწიფოს მხრიდან ეკუთვნით თავშესაფარი აქამდე რატომ ვერ მიიღეთ ამ ეკუთვნით. ბატონო დავით, ანუ ძალიან ბევრი საკითხი გააჟღერა ერთად ხალბატონმა ეკა. რომ მაგისთან ანუ მოითხოვეს თუ არა მანამდე მათ თავშესაფარი წავიწერე. სადაც სამცხოვრობენ და აქამდე და რა საკითხები. ხო ხო სწორია. და შეძლეს თუ არა დაესაბუთებინათ. ბატონო, ჩვენ მეძელი ცხოვრობდა ზოგი ზო, ხირე ცხოვრობდნენ. ხირე ცხოვრობდნენ ბავშვები გაზა ჯარში მსახურობდნენ ეს ხალხი იყვნენ ომში მერე მიიღო კანტუზია და ჯარისთვის უკვე იყო ის უვარგისი მაგრამ არც ის სტატუსი არ ჰქონდა რომ შეზღუდული შესაძლებლობის ქონე პირი გამხდარიყო გამიგეთ და ვერც პენსია დაენიშნა სამსახურში აღარ იღებენ აღარც პენსია აქვს სოციალურად დაუცველია ვეღარ შეძლო ამ ქირის გადახდა და დარჩა ქუჩაში ეს არის უბრალოდ ძალიან მარტივი მე სად უნდა მეძებნა, სად უნდა მეკეთებინა ეს ყველაფერი ფიზიკურად. ასე ნელ-ნელა, ნელ-ნელა, რომ გამოჩნდა ვარკვევ, გესმით ამ ყველაფერს. ქალაქის მერიას მიმართეთ თქვენ ასე დასაბუთებულად წერილობით შეჭრამდე. შეჭრამდე არ ვიცოდე როგორ უნდა გამეკეთები, გითხარით თუ ესენი აპირებდნენ რაღაცას. რას ბატონო დავით? ნუ სადმე უნდა მიემართათ, მოემართათ, შეჭრას არა ეგა უგზალი სასტიკად ეგარ გააკეთოთ მეთქი, ეგეც იყო საუბარი. ბატონო დავით, აი სანამ გააგრძელებდეთ საუბარს, რომ ამ შენობაში რომ უკვე ამ შენობას თავი დავანებოთ. არა, ამ შენობაში რომ ყოფილიყო საჯარო მოხელეთა გადამზადების ცენტრი. რა თქმა უნდა, არ შეიძლებაო. მაშინ საწავიდო და ეს ხალხი, აი ძალიან საინტერესოა. სადაც ნახეს ქალბატონო, იქ შევიდნენ მეთქი, გესმით, სადაც არიელ ნახეს. 2014 წელში დაიდო ეს ხელშეკრულება. გააკეთებინათ ეს გადამზადების ცენტრი და არცოდ ვეღარავინ შევიდოდა რა. შევიდოდნენ მაშინ სხვაგან, სადაც ნახა ამ ხალხმა, შევიდა იქ. არავის კიდე გითხარით, არც საკუთრებას არ ეთხოვს, არავინ არავის არაფერს არ ართმევს. უბრალოდ უნდა თავის გადარჩენა ამ ხალხს. საუბარი არის თავშესაფარზეა საუბარი. თავშესაფარზე აქვს საუბარი. მე კიდე გეუბნებით, მიდი საუბარი ქალაქის მერთანაცა. ადმინისტრაციის, სამხარეო ადმინისტრაციის ხელმძღვანელთანაც ჰქონდა ამაზე საუბარი. ქალბატონ ნანასთანაც ჰქონდა საუბარი. ამასთან დაკავშირებით. დასაცხადებენ სამხარეო ადმინისტრაციაში. ყველა დაინტერესებულია იმით, რომ ამ ხალხს მიეცეს რამენაირად ალტერნატიული ფართი რამე გამოენახოს, რომ შევიდნენ. არავინ არაფერს არ დაინტერესება, არის ძალიან ზოგადი ფრაზა. ყველას გვინდა, რომ ეს ადამიანები იქ იქნება დაკმაყოფილებული. ყოველ შემთხვევაში არის რაღაც კონკრეტული. დასაცხადებენ სამხარეო ადმინისტრაციაში ქალაქის მერიაში. ქალბატონ თამუნა არის მეთქი რაღაც კონკრეტული წინადადებებიც. ესეც რას ეხება ეს წინადადებები ბატონო დავით? ხო გეუბნებით, ესე თვითონ იტყვიან რას ეხება რა? ანუ აქ საუბარია იმის რომ შესაძლოა ანუ ამ ეს მაინტერესებს და სწორად. ხო ატენადო ფარცე რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. რომელიც იქნება დროებით თავშესაფარი ამ ადამიანებისთვის, რომ საკუთრებაში გადაცემის საკითხი განიხილება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მაგრამ ამათ ეს არ დაგვაცალეს ხო ამაც როგულის ხომ მე ქალბატონ ეკასთან არ არის პრეტენზია რა. ქალბატონ ნანაზე მაქვს საუბარი. არ დამაც არ დააცად არავის არაფერი. ჯერც საათოთ ადრე თუ გიან უბრალოდ კითხვები დაისმო. ადამიანს ძალაუნებურად გაგიჩნდება კითხვა. ეს ქალბატონი სულ წარამარ ახსენებთ იმაში, რომ რა ქვია, სამხარეო სააგენტოს უფროსიაო თუ თავმჯდომარეო. ეს ქალბატონი არის ჩემნაირად. თავმჯდომარეა. თავმჯდომარე ხომ არ მშველობა ჩემს. ეს ქალბატონი არის სოფლის მეურნეობის სამინისტროს, სამცხე-ჯავახეთის სამართლოს უფროსია ისევე როგორც მე. რომელ აი ასე ძალიან რატო იკლავს თავს დასასამართლოებში მიჩერს რა ეცენტრება აღარ აქვს თავის საქმე კონკრეტული არა მე გავიგე ვიცი იურიდიულად აქვს ვიცი თუ ამის უფლება კანონით აქვს და ვერ მივედავე გასაგებია ასე ყვილებით რომ ამ ხალხს ეტაკება რომ კიდე თუ არ გაგი სააგენტოს აქვს გადაცემული უზურპირების წესით გავიგე ქალბატონო მესმის მაგრამ ადამიანი რომელიც აცხადებს თქვენი სტატიიდან ამ ხმის საკითხული რომელიც აცხადებს ადამიანი რომ მე გაშტატი თავარო არც ხელფას არ ვიღებო ფაქტობრივად არაფერი ინტერესი არ აქვს და მიჩივის იმ ხალხს ლები თუ არდება, მი ფანჯრები ჩაულეცა იმ დღეს. მიუვარდა, რომ გადითახედან გაეთრე და უშერი ახლა ხო გეუბნებით, ყველაფერს აქვს თავისი. მოდით ახლა, მე მომეცით, მე რისთვისაც მოვედი სასაუბროდ, მე ეს ამ ყველაფერს სასამართლოს გავარჩევ, გამიგეთ. მე რისთვისაც სასაუბროდ მოვედი, მომეცით ერთ სამი წუთი იმის საშუალებას. აუცილებლად მოგცემთ. სულ ერთ აუცილებლად მოგცემთ. ძირითადად მოვედი სათქმელი. უბრალოდ ამ ყველაფერს აქვს რაღაც ზღვარი, რომლის იქითაც ადამიანის ადამიანობა იკარგება, გამიგეთ? ხოდა აი მე მაგის სათქმელად მოვედი და არა იმას იქ გავარკვევთ მეც მივიტა მე ალბათ საჯარო რეესტრია ნამონაზე ხა ჩვენ მკითხავთ მე რისთვისაც მოვედი იმას მეორე ვიტყვი ძირითადად რა აუცილებლად ქალბატონო ეკა რა როლს თამაშობს და რა ადგილი უკავიათ გნებავთ ამ დავაში და გნებავთ ამ საქმეში ახალციხის მერიას რომელიც არის მესაკუთრე ამ შენობის რას უნდა აკეთებდეს დღეს ახალციხის მერია საერთო ჯამში რადგან საკუთრება მერია სახელზე ახალციხის მერია სახელზე ფაქტიურად ახალშეკრულებითაც უკაცრავად მუნიციპალიტეტია ფაქტიურად მერია ამ შემთხვევაში მესაკუთრე თვითონ არის ვალდებული
დაინტერესებული იყოს თავისი იმ უძრავი ქონების მდგომარეობით. მოგეხსენებათ, უძრავ ქონებაზე აქვს შედგენილი უზურპრუქტის ხელშეკრულება და გარკვეულებები და უფლებები გააჩნია მხარეებს. Მაგრამ მე ამ წუთას ყოველ შემთხვევაში ჩვენთან კონტაქტზე არ გამოსულა, ჩემთვის არ შემაწმებელს არ მოუწია ამასთან დაკავშირებით რაიმე ინფორმაცია, რა მიმართულება და რა ინტერესი გააჩნია, გარდა იმისა, რომ ჩვენ გვაქვს აღებული უზურპრუქტის ხელშეკრულება გვიკავე ხელში უსასყიდლოდ და ფუნქციონირება იქნება და იქნება ეს ხელშეკრულება მანამ სანამ იარსებებს სამცხე-ჯავახეთის რეგიონული განვითარების აგენტო. თვითონ აი აქედან გამომდინარეა და ყოველ შემთხვევაში მე დღესდღეობით მე იმედი მქონდა რომ ახალციხის მუნიციპალიტეტიც იქნებოდა წარმომადგენელი მისი და თავიანთ პოზიციას დააფიქსირებდნენ ამასთან ჩვენ ვიცით ახალი მერის პოზიცია ისაც ახსნათ რომ ეს ფაქტი ცალსახად უკანონობაა ეს ვიცით ამ სტუდიაში განაცხადა ბატონმა ვლადიმერ ზედგენიძემ ამის შესახებ მისი პოზიცია როგორც ასეთი ვიცით არა შეჭრის ფაქტი ხა უკანონობა გარდა იმისა რომ საჯარო რეესტრის ამონაწერით მე საკუთრის ხვარი მაგრამ მათი პოზიცია ხა მე გარდა იმისა რომ ვიცავ ჩემი მარწმუნებლის ინტერესებს ბატონი დავითი იცავს თავისი ვეტერანების უფლებებიდან გამომდინარე და მისი პოზიციიდან გამომდინარე მათი უფლებები ნამდვილად უნდა დაიცვას და ის მდგომარეობიდან გამომდინარე მაგრამ მნიშვნელოვანი როლი უნდა იმ დაიკავოს ამ პერიოდში ხელმძღვანელობა იმიტომ რომ თითოეული მოქალაქის ინტერესებიდან გამომდინარე ამ სავალი წერტილს ადანახულობს რას თავაზობს ეხლა მე კულვარულად რა ინფორმაციაც გამაჩინე და რა შეთავაზება არის ამ ხალხთან დაკავშირებით მე ნამდვილად არ გავაჩერებ შეიძლება არასწორი ინფორმაცია იყოს. არსებობს რაიმე მოსაზრება რა შეიძლება შეთავაზონ ამ ადამიანებს. შეთავაზება არის რომ სხვა შენობაში გადაინაცლონ. რამდენადაც ჩემი, მაგრამ შესაძლებელია. ეს შენობა რა შენობა? ეს შენობა სხვა ასევენებელი შენობა რაიმე. ასევე ფაქტიურად ჯერჯერობით არ ვიცი ვის ბალანსია, იმიტომ რომ ვარ კომე თვითონ. ინფორმაციულად ფაქტიურად ვის ბალანსი იქნება და ვინ დაიწყებს მეორე დავას, სხვა საკითხია. რამდენად შესაძლებელი იქნება ამ ხალხმა კიდე სხვა შენობაში გადაინაცლონ და იქ სხვა დავები ქონდა და მეორე ზიანთან დაკავშირებით სხვა პრობლემები წამოიჭრას, ეს მეორე საკითხია, მაგრამ მნიშვნელოვანი არის საერთოდ რა ნაბიჯები უნდა გადადგან. რა ნაბიჯები უნდა გადადგას ადგილობრივმა თვითმმართველობამ, ან ზოგადად სახელმწიფო ინსტიტუტებმა იმისთვის, რომ ეს საკითხი გადაიჭრას? აი ეს არის მნიშვნელოვანი რა. ამ საკითხზე თვითონ უნდა იხემძღვანონ, მე ხო ვერ მივცემ მითითებას, მე ვარ ფაქტიურად არა ვარ წარმოდგენი არა მაქვს რა ქონებები გააჩნიათ, რა ქონება არის ფაქტიურად გამოუყენებელი ან გასაშვისებელი და ასე შემდეგ. ამაზე წარმოდგენი ნამდვილად არა მაქვს მე. მუშაობს მე. აი დიახ, ბატონ დავით ამაზე შეხედა, მე მითითებას ვერ მივცემ. ეს თავის ინტერესებში შედის, რომ თვითონი მოქალაქის თუ თანაქალაქელის ინტერესი დაიცვას და რა საშუალებები შეუძლია გამონახოს და ისე დააკმაყოფილოს, არ ვიცი ხო. ბატონო დავით, თქვენ ახსენეთ ჩვენთან სტუდიაში, რომ თქვენ ესაუბრეთ მერს, ესაუბრეთ სამხარეო ადმინისტრაციის ხელმძღვანელს, ალბათ გუბერნატორს. შეგიძლიათ გვითხრათ, რა ვერსიებზია საუბარი და არა, ვერსიებზე, როცა ვერსიები გადაწყდება. გამიგეთ, მოდი მე ვისაუბროთ. ანუ ამ თემაზე მუშაობ. რა თქმა უნდა მუშაობ ამ თემაზე. მარტო მე არ მუშაობ, გეუბნებით, სამხარეო ადმინისტრაციას მუშაობს, ჩვენი სამსახურის სათავო ოფისის მუშაობს, ჩვენ დირექტორიც საქმის ყველა მუშაობს, ამ ხალხს ამინარეთ დავეხმაროთ. ამას საუბარი არ არის. ვიცით რა არის უბრალოდ, აი ისიც კი, აი რა ცხოვრებაში ცხოვრობთ მე, აი ქალბატონი ეკახლა, ძალიან დიდ პატივსაცემი ხო გითხარ ჩვენ ძველი თანამშრომლები. აი ასეთი საკითხია, ესე დასვავს უბრალოდ, რომ დათო ფეიქრის თავის ვეტერანებს, მე ჩემი წმუნებულის ინტერესი ის თავის ვეტერანების ინტერესი. ის ჩემი ვეტერანები არ არიან ხალხო. დამიჯერეთ, ისინი ჩემი ვეტერანები არ არიან. ისინი სამშობლოს ვეტერანები. მე ჩემი სამსახურით, მე ვეტერანების უფროსი კი არა ვარ. მე ვარ ჩემი ისეთი სამსახურის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, რომელიც ამათემსახურება ეს მე გამომდინარე. ვეტერანები რომ უნდა იყვნენ კარგად ადამიანები, რომ გაჭირვებული მდგომარეობაში არ უნდა ცხოვრობდნენ, ამაზე არავინ არ დაუსმაგა, მაგრამაცადაო არის თვითონ შენობა. დამაცადეთ ვეტერანები, საჯარო მოსაზრებებით ცენტრი უნდა გაიქცეს. თუ მაგმევნით ვიტყვი რა, ვიტყვი აუცილებლად. რა იმაზე არ დაობს რომ ამ ადამიანებს უნდა ქონდეთ ნორმალური ასე სამი წუთი მომეც და არ გამაწყვეტინო. და ის სათქმელთაც რეალურად გამოვით. ყველა კანონი დედამიწის ზურგზე რაც კი შექმნილა იურისტი ქალბატონია და დამეთანხმება. ყველა არის შექმნილი ადამიანის კეთილდღეობისათვის. და პირველი ხო გითხარი, ჩვენ კონსტიტუციაში, საქართველოს კონსტიტუციაში პირველი რაც მე-15 მუხლია, პირველი პრიორიტეტი რაც არის, ეს არის ადამიანის სიცოცხლის უფლება, გამიგეთ. ის ყველა დანარჩენი კანონი, რომელიც ამას შეეწინააღმდეგება, ხო? ის ბათილია. ანუ გაბათილდება. ის ხელშეკრულება თუ კი ვერანაირი ალტერნატივა ვერ მოინახა ამ ხალხის ქუჩაში
საახსულებო, აი დაუშვათ სასამართლო გამოიტანა განაჩენი და ეს ხალხი რა ქუჩაში უნდა გამოიყაროს? ანუ ხელშეკრულება როგორც გაუფორმა მერია მუნიციპალიტეტის მერიამ იმ სააგენტოს, იმ ხელშეკრულების ასევე შეცვლა შეიძლება, იცით? კანონების შეცვლაც კი შეიძლება. აბა ხალხის ქუჩაში გამოყრა შეიძლება? ყველაფერი შეიძლება, ხელშეკრულების გაუქმება შეიძლება. იქ სადაც ადამიანის სიცოცხლე ზღვარზე დგება, როცა ადამიანის სიცოცხლე საფრთხეში ვარდება, ის ხელშეკრულება განიხილება ხელშეკრულების შეცვლისაკეთებად. უკაცრავად, უკაცრავად მეთქი, მე შემაწყობილი. ამაზე მიპასუხეთ და განაგებთ. არა, ჯერ არ განიხილება, ჯერ განიხილება, გითხარით ალტერნატიული ფართის მოძიება. მაგრამ თუ საკითხი დადგა მეთქი ესე პირდაპირ საკითხი, რომ არა, იცი, ვერც მოინახა ალტერნატიული ფართი და ვერც მოინახა ის და ხალხი იძულებული სასამართლო წესით ქუჩაში უნდა გავიდეს, მაშინ ეს ხელშეკრულება მას შეიცვალოს. ამიტომ გეუბნებით რატო? დავიწყოთ უბრალოდ იმიტომ, იმ კითხვიდან ამაზე არ მინდოდა საუბარი, მაგრამ აუცილებლად ახლა უნდა თქვა. ჩვენ რო ბავშვობაში ვიზრდებოდით, აი მე რო ბავშვი, პატარა ბავშვი ვიყავ რეალურად, ხო? ისე ვიზრდებოდით, აი სულ ომის გმირობებზე იყო საუბარი. მე ვამაყობდი რომ აი ჩვენი კლუბი იყო სოფელში, იმ კლუბში პაპაჩემის სურათი რო იყო გმირულად ქერჩილო დაიღუპა. როგორ მიამაყებოდა მთელი ბავშვობა? რა კინოები იყო, რა ის იყო და შედეგიც რა იყო? გაიზარდა ჩემი თავობა, ის თავობა აფხაზეთის ომი რო დადგა საკითხი. ახალციხიდან წასული იყო მოხალისეთ მარტო 600 კაცი. და ერთი წელი გაყიდული ომი საქართველოს მასშტაბით ამ პატრიოტობის ყოველგვარი ხელფასის გარეშე. ერთ-ერთი მათგანი მეც ვიყავ. ყოველგვარი ხელფასის გარეშე, ყველაფრის გარეშე, ერთი წელი გაყიდული ომი უკან არ დაუხევიათ ერთი ნაბიჯით. ახლა მეორე შედეგი. მერე იმ ვეტერანებს როგორ მოექცნენ იმ ზოგი ყაჩაღებად აღიერეს. არც უმაგისობა იყო, შეიძლება იყო რაღაც, მაგრამ ძირითადი ბირთვი მებრძოლი ბიჭებს უწოდეს დაუმსახურებლად, ძარცველები აჩაღებს, ზოგი ციხეში დაიჭერეს, ზოგი უმუშევარ დატოვეს, ზოგი მიწასთან გაასწორეს. გაიზარდა მეორთაობა და დაინახა ვეტერანებს როგორ მოიქცა და 2008 წლის ომში, 2008 წლის ომში არ გაინტერესდა სამცხე ჯავახეთა რამდენი ადამიანი წავიდა მოყალისეთ? ერთი წავიდა, იმიტომ რომ განა ვაშკაცი ბიჭები დაიღვინა ჩვენ რაიონში სამცხე ჯავახეთში. არა, იმათ დაინახეს უბრალოდ როგორ მოიქცნენ წინა ომში ვეტერანებს და ასევე მომექცევენ როგორ შიმშილობდა ხალხი ძველად იმ ვეტერან დაღუპულების ოჯახები, როგორ წალობდა ხალხი რამენად ერთმანეთს დახმარებოდა და რამენად გამოიჯა მთელები. ახლა მოდი ვისაუბროთ იმაზე. საკითხი ასე დგას, ხო? ამის შემდეგ რო დაინახა რომ ამ ვეტერანებს ეს საკითხი უკვე გაცდა, მე წნარად მინდოდა მოგვარებულიყო ეს ხალხი სადმეგად ეს იმდენ იქნა ნანაზუბაშვილმა, რომ ქალბატონმა ზუბაშვილმა გაცდა ამ ყველას. ხან მემლანძღავს, ხან იმათ ლანძღავს, ხან მეواردება, ხან ტელევიზიაში უჩივის, ხან იმას უჩივის, ხან ამას უჩივის, ვის უჩივს? ბატონო, ვეტერანების ღირსებას არავინ არ აყენებს, კითხვის ნიშნის ქვეშ და არც აკეთებს. როგორ არდგას კითხვის ნიშნის ქვეშ? მე აუცილებლად დავაყენებ ამ საკითხს და ქალბატონ ეკასაც ვეკითხები. თქვენს გეკითხებით. ვეკითხები ნებისმიერ ადამიანს, იმიტომ რომ ის ვეტერანები ჩემი ვეტერანები არ არიან. ის ვეტერანები თქვენი ვეტერანებიც არიან. გამიგეთ? მე გეკითხები თქვენ, რომელი უფრო არის სამშობლო ჩემ საქართველოს, რომელი უფრო ჭირდება ამ წუთას ჩემ ქალაქს, ჩემ ახალციხეს, რომელი უფრო ჭირდება რაღაც ეფემერული გადამზადების ცენტრი, რომელიც ჯერ პროექცია და რომელიც 2 წლის უკან უნდა დაწყებულიყო და რომელიც ჯერაც არც კი დაწყებულა და არც რემონტი არ და ის თუ ადამიანები რომელიც ფაქტის წინ ერთგანა, რომ ისინი დაიღუპონ თუ არა ამ წუთას, გადარჩენენ თუ არა რეალურად? მე გეკითხები და გამეცდით ასე. ჩემი ვეტერანები არ არიან მეთქი. რა უფრო მნიშვნელოვანია ეს საკითხასი აყენებს მოკლედ. ბატონი დავითის საჯარო მოკლედ გადამზადების ცენტრი თუ ამ ადამიანების მდგომარეობა. ჯერ ერთი როცა ესეთი პოზიციითა და კითხვით აყენებს საკითხს, ბატონი დავითის სულ მცირე. ამ პიროვნებების მე თავს შევიკავებ მაინც. მაგრამ უმოჯობესი იქნებოდა გარკვეული პიროვნებები, რომელიც შეჯრილები არიან უძრავ ქონებაში და არაკულვარულად, არამედ დოკუმენტალურად გადაემოწმებინა არიან თუ არა მათი სიცოცხლე საფრთხის ქვეშ. აქვს თუ არა ეს სიცოცხლე? მე ახლა აქ ორი მამაშვილი არიან საკუთრებაში, სახლი აქვთ რეგისტრირებული. არის ქალბატონი. მამაშვილს აქვს რეგისტრირებული? დიახ, ძალიან აქვს. თქო, როცა პიროვნების დაცვას ახორციელებთ და ძალიან კარგად ვიცი რომ ეს მითხრა ბანაში და დადებაიძეები ალბათ, ხო? დიახ, მათ უძრავი ქონება რეგისტრირებული აქვს, ბატონო. კარგი. კი ბატონო. თიან არიმანიძე. უძრავი ქონება აქვს რეგისტრირებული. გადასახ რეგისტრირებული უძრავი. საჯარო რეჯში რეგისტრირებული. არა ერთი ქონება, თუ არ ვცდები, სამი ქონება უნდა იყოს. და რამდენია ადამიანს, რომელსაც სამი შვილი ყავს, ხმარი დაღებულა, გამიგეთ? გასაგებია. იმაზე ვსაუბრობ და სამი ქონება. გასაგებია.
გასაგებია, მაგრამ როცა ასეთი კუთხით აყენებს, შეკუჟულია იმასთან. ერთი მაგრის ერთ მაგის ერთი წუთით, როცა მე სახალხოთ მოგიხდით, ბოდიშ თუ ამათ რომ მოგიხდით. არ მინდა, მე ბატონო დავით, ბოდიში. თუ რა მოიხარეთ მე ბოდიში. მე ბოდიშის მოხდა, არ მithოვია თქვენთვის, ძალიან აქ. აბა რა შუმე ტყუილები რა გვინდა მაშინ? არ ვაბობ ტყუილზე, თუ გინდათ შევიდეთ ეხლავე ელექტრონულად იმაში საჯარო რეესტრის ვებგვერდზე და გაჩვენებთ ეხლა ქონებებს, რაცო. Ну, рапорт. Ну, არის მეთქი, მაშინ მე მოგიზდით, მე მართლა შევდივარ. Ар მინდა ბოდიში, ბატონო დავით, გეუნებით. მე ვენდა სიტყვაზე. მე არ თქვენს ამბავს. ბატონო დავით, როცა ამხელა პასუხისმგებლობას იღებ და გამოდიხართ ინფორმაციის ინფორმაციას ავრცელებ და გასაგებია. ხო, ოჯახი ნამდვილად ვიცი, რომ სიცოცხლის ზღვარზეა. ეს ნამდვილად ვიცი. რომელია სიცოცხლის ზღვა? გითხარით აგერ ჩამოგითვლით. გამოგებული მაქვს აგერ. ძალიან კარგი იქნება თუ გეტყვით და მე. რა თქმა უნდა. სოციალურად დაუცველი მიქელაძე გიორგი, რომელსაც ყავს 3-წლიანი ბავშვი, გამგეთ, რომელსაც არ აქვს არაფერი საერთოდ. აბსოლუტურად არაფერი. ორი ძმები იყვნენ, ორივე ვეტერანები არიან. ერთი რუსთავში ცხოვრობს, მეორე ახალციხეში ცხოვრობს, ნაკირავებში. კი ბატონო. აღარ ვეღარ ცხოვრობს უკვე, მაგასაც ვეღარ იხდის. ერთი, ну რა ვიცი ახლა, ამასაც დაგიტოვებ. ამას კიდე დეტალებს სასამართლო გაარკვევს. ამასაც დაგიტოვებ. ამასაც დაგიტოვებ. არ შეიძლება. როცა ასეთი კუთხით აყენებენ იმას, რომ ფაქტიურად რომ მათი სიცოცხლის საფრთხის ქვეშ არის, სულ მცირე ისეთი უტყوارი მტკიცებულება უნდა არსებობდეს მე მესმის ადამიანურად. მე ვიცი ამაზე პასუხს ვაგებ. კი, მტკიცებულება უნდა არსებობდეს, რომ ნამდვილად სიცოცხლის ქვეშ არის. მოგინიშნავთ ახლა ბატონო და გაგატანთ და ნახეთ მასთან დაკავშირებით, რომ ეს პირები ნამდვილად არიან საჭიროა თუ აღმოჩნდა რომ ეს ტყუილია და მე თქვენ არ მიშლით. სამხრეთის კარიბჭე მიადონებ, მიმიადევნებ თვალყურს სამსაკითხს ნამდვილად. დიახ, დაასრულეთ ხალ ბატონო ეკა. ფაქტიურად ასე, ხოლო ის რომ გადამზადების რეგიონალური განვითარების აგენტო უნდა არსებობდეს, ეს ცალსახად საჭირო იყო და მის ნამდვილად მაგის. რაც კარგი იქნება ყველას უნდა, მაგრამ თუ კი დადგა საკითხი ანისანის, მე მაგი კითხვა დავს მე. კი ბატონო, ხალ ბატონო ეკა, და მიიღო თუ არა უკვე წარმოებაში სასამართლო მესაკითხი, ბოლოს კითხვა უნდა დავს და შეტანილი გვაქვს ამასთან დაკავშირები და მათ აქ 5 დღიდან 14 დღემდე ვადა საქმის წარმოებაში მიღებასთან დაკავშირები და გვეცნობება ამასთან დაკავშირებით ფაქტიურად და მე მაინც ვფიქრობ, რომ აღნიშნულ საქმეში უმთავრესი მაინც მესაკუთრია და აქ მუნი აღალწის მუნიციპალიტეტის მოვლენა ძირითადად უნდა იზრუნოს, მაგრამ ხარება მუნიციპალიტეტის მერია ყველა შემთხვევაში უნდა ჩაერთოს, იმიტომ რომ ფაქტიურად მასალ დაგარკვეულად მის ნებაზეც არის დამოკიდებული ალბათ ნებაზე რომ არის, მაშინ ვალდებულებების დაკისრება ცალსახად არ ხდება, როცა უფლებები და ვალდებულებები აკისრია ორივე მხარეს, მხოლოდ უფლებებით არ სარგებლობს მუნიციპალიტეტი ამ შემთხვევაში, მათ ვალდებულებებიც აკისრია და ამ აქედან გამომდინარე აუცილებლად უნდა მოხდეს. ამასთან დაკავშირებით რამალოდინი გაქვთ რამდენად დააკმაყოფილებთ თქვენ სარჩელ სასამართლო და ბოლოს შეკითხვა მე ყოველ შემთხვევაში საქართველოს კონსტიტუციის 21-ე მუხლის თანახმად საკუთრების უფლებიდან გამომდინარე, როცა მე საკუთრია და დაინტერესება გააჩნია და საჯარო რეჟში აღრიცხული ასეთი ქონებიდან გამომდინარე, ცალსახად ყოველთვის დგება ესეთ მითუმეტეს, არაერთი დავა განუხილია, ეს კი არა დედას გამომსახლებია შვილის სახლიდან, რომელსაც მართლა არ ქონია. დაახლოებით რა დრო დაჭირდება გადაწყვეტილების მიღებას? თქვენ გამოსდილი იურისტი ხართ, ადვოკატი ხართ? იცით რა არის, საშუალოდ რომ გითხრათ რა ვადაზია საუბარი. დამოკიდებულია საქმის რაოდენობასთან დაკავშირებით, რა საქმის რაოდენობებია სასამართლოში და ფაქტიურად ვადები გააჩნიათ, ორთვემდე გააჩნიათ განხილვის ვადები საერთო ჯამში რაიონულ სასამართლოებში. დიდი მადლობა ბატონო დავით. თქვენ როგორ ფიქრობთ, მანამდე ვიდრე სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, რამდენად შეიძლება გამონახოს სახელმწიფომ ხელისუფლებამ ამ ადამიანებისთვის ფაქტის საფარი? ქართული ხართ ამ საკითხში. ხელისუფლება და სახელმწიფო დაინტერესებულია გეუბნებით იმით, რომ ახალს დაეხმაროს. ნამდვილად გეუბნებით. ნამდვილად ყავს საქართველოს დღეს ხელისუფლება, რომელიც დაინტერესებული ადგილობრივი ხელისუფლება განსაკუთრებით დაინტერესებულია, რომ ამ ხალხს რამენად დაეხმაროს. ისე იქნება თუ ასე ამას ცხოვრება გვანახებს. მე უბრალოდ ჩემი ის მინდა დავამთავრო თქვენთან ერთი მომართვით და ჩემ რადიოსმენელებსაც, ჩემ ქალაქსაც და თქვენს მინდა მოგმართოთ ერთი რაღაცა. იტალიაში არის ესეთი ძეგლი, ქართული პარტიზანებისადმი მიძღვნილი, გამიგეთ, ძეგლი დაუდგეს ქართული პარტიზანებს, რომელიც იტალიაში ომობდნენ მეორე მსოფლიო ომის დროს. და ესეთი წარწერა აქვს, დამიჯერეთ. შეჭერდი იტალიელო, ამ ხალხმა შენი მომავლისთვის შეწირა თავიო. მართალია, ახალციხეში ესეთ ძეგლი არ ეყოს, მაგრამ მე მინდა მიმართო მთელ საზოგადოებას, თქვენც, ქალბატონ ნანა ზუბაშვილსაც. ეს ხალხი როარ ყოფილიყვნენ, ეს ხალხი ამის გავსები და ბევრი მათგანი დღეს საფლავში არ იწვევს. არა თუ მომავალი აწყოც არ ექნებოდა საქართველოს და იმ დღით, იმ სახით, როგორც დღეს გვაქვს.
მომავალზე საერთოდ აღარ ვსაუბრობ და არანაირი გადამზადების ცენტრებზე იქ საუბარი არ იქნებოდა დამოჭი. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მოკლედ სამწუხაროდ ჩვენი გადაცემით რა მოიწურო, თუმცა კითხვები ძალიან ბევრი დამრჩა. ეს თემა ალბათ ამ თემაზე მუშაობა სამხრეთ კარიბჭე გააგრძელებს. შესაძლოა თქვენ ისევ იყოთ ჩვენი გადაცემის სტუმრები. როგორც მოვისმინეთ, დავით ფეიქრიშვილი აცხადებს, რომ გუბერნია და მერია იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ადამიანებისთვის დროებით თავშესაფარი გამოინახოს და გამოიძებნოს აქტიურად მუშაობს. ამასობაში კი ახალციხის რაიონული სასამართლო დაიწყებს საჩივრის განხილვას და როგორც ეკააბაში იმედოვნებს და აკმაყოფილებს კიდეც მათ სარჩელს დაუყოვნებლივ გამოსახლებასთან დაკავშირებით. დაველოდოთ რა თავშესაფარს გამოძებნის სახელმწიფო აქ შესაძლებლობისთვის, ან რას გადაწყვეტს ახალციხის რაიონული სასამართლო. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ ეკააბაშიძე და დავით ფეიქრიშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოისმინეთ და გაგვეცით პასუხი ჩვენს დასმულ შეკითხვებზე. მე მომავალ პარასკევამდე გემჩნდებით. გმადლობთ, რომ გვიყურეთ და ის ვინც გვისმენს FM 97.5-ზე დარჩით ჩვენს ტალღაზე. ნახვამდის.